გადავიღებთ დონაციების მომდევნო ვიდეოს გაორკეცებული ბიუჯეტი. იმიტომ რომ ჩვენი წინა ვიდეო გადასცდა 30,000 ლაიქს. ბრავო თორნიკე, 10,000 ლარი იქნება დღევანდელი თანხა, რომელიც გაიცემა ჩვენი მხრიდან და გავახარებთ იმედია ძალიან ბევრ ადამიანს. ოპა! დედა, სულ ბიჭა ვარ, დედა! ვარ ბიჭო. ამ ვიდეოს წარმომდგენი ისევე როგორც სხვა ვიდეოების არის ბეთლაივი. დიდი მადლობა მათ, რომ ვანებივრებთ ქართულ აუდიტორიას. დღეს გვექნება YouTube-ისა და TikTok-ის გაერთიანებული ვერსია. სანამ ვიდეო დაიწყება, გამოიწერეთ არხი და მერე გაგაგრძელეთ ყურება. მეთქი დავიწყდება თუ არ დავიწყდება, დავიწყდება თუ არ დავიწყდება. არ გაიხსნა რა მოტივტივი და თავის დიდი ტვინით ამოატივტივა. ვის ლაივშიც ვერ მოვხვდით, ძალიან დიდი ბოდიში. დავიწყეთ! მისტერ დარჯო არის პირველი ადამიანი, რომელიც PUBG Mobile სტრიმავს. მოდი აბა გუგა, რამე დავალება მეც. 15 წუთში რამდენ ადამიანსაც შემოიყვან ვიდეო თვალის კადრში, იმდენ 50 დოლარს დაგიდონატ. 1.50 დავუდონატო. 1.50 ეხა დავუდონატო. თუ ბევრი შემოიყვანე, იქნებ დავუქვითოთ. აია, მიდი. გამოიწერდება ხო იცი. აქ ხო უნდა მოხვიდეთ. აქ ჩაირიბინა, აქ ჩაირიბინა, აქ ჩაირიბინა. კიბეებზე არ იჯდეს ფრთხილად. არ ცალია კაცს უბრალოდ მოიცლის ეხა ჩვენი დონაციისთვის. დარჯო, დარჯო, დარჯო. აჰა, მიუვიდა. მადლობა დონაციისთვის, ორ წამში ვნახავ. არ ცალია ეხა ერთ წამი მართლა. აუ, იცი როგორ მაინტერესებს. მაცადეთ, მაცალეთ, თუ მასწრით, კარგ სიზამთ ბიჭებო. არ არის პრობლემა, ჩვენ დაგელოდებით. იმიტომ რომ გვაქვს მშვენიერი ცივი ყავები. მაგარი ყავები გვაქვს მართლა. აუ, არა შანსი არა. 15 წუთში რამდენ ადამიანსაც შემოიყვან ვიდეო თვალის კადრში, იმდენ 50 დოლარს გიდონატებ. რეზი მოხვალ? დავაი. ეს ერთი. დავაი, სად დაგირეკო რეზ? მესენჯერში გონია ამ კაი კაცს? აგერ ძმა რეზი, აგერ არის რეზი. დავაი, კიდე ხალხო. აი, აი, აი. ა ოთახში მარტო ვარ, მარტო ვარ. მეზობლებს ველოდებით მაშინ. არა, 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 არა. არა, არა. დაიკიდეთ, დაიკიდეთ ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მივეცით შანსი 50,000 დოლარის. დედას მეწავა. მოდი სხვას შევთავაზოთ იგივე ამბავი, აბა. ხუთ წელში ალბათ პისის ვიყიდი. მე მგონი რომ დღეს იყიდი შენ პისის. ასტიმულირებს ეს კაცი ხუთ წელში ალბათ ვეღირსები კომპიუტერს, ესე უწერია, ხო? ჩემთან ჰანგრი მენი არასდროს არ შემოვა. კისას ის აქვს? გავტესტოთ. აბა გავტესტოთ. რა შევთავაზოთ აბა? რომ შემოიყვანოს მაყურებლები ამბავს. მიდი აბა ვნახოთ. 50 ლარად გავტესტოთ ტესტ ტესტ. თუ მუშაობს ჯერ შევხედოთ. მაგას ვიტო უყურებ, რო მომეწონა რა, რაც უფრო კარგ შემოიტანენ საქართველოში. ვერ ხვდება ტესტ რატო აწერია, ხო? აი, მგონია რომ ვიღაც მოდერატორი ტესტავს შეიძლება. შოკშია ხო თუ რა ხდება? სტრიმზე დონაცია იყო 50 ლარიანი და ტესტ აწერია და ვერ გავიგე, სახელშიც ტესტ აწერია და იმაშიც რა ქვია. ეხა თუ 10 წუთში Hungry Man-ის ჩიფს კამერაში დაგვანახებთ, რო 1000 ლარს მიიღებთ. თუ გინდა 15 წუთი მეც. აბა ვნახოთ რა სიზამს. აქ ვერ ვნახულობ. მომეწონა რა, რაც უფრო კარგ შემოიტანენ საქართველოში და რაც უფრო რა საყვარელი კაცია. აუ, ხალტურაში ცოტა გამიჭირდება. ძალიან რთული დავალებაა ეხა მესმის. წადი იყიდე. სამიყიდვა რა, აქ ბაზართან თუ ჩავალ რაღაცა და იქ თუ ვიყიდი, არა შანსი არა. მოასწრებ ბაზართან ჩასვლას. ფიზიკურად ვერ იყიდი და სხვა რამე რომ შემოგთავაზოთ. მაშინ რამდენ ადამიანსაც შემოიყვან სტრიმზე 10 წუთში ოთახში, იმდენ 200 ლარს. 200? 250. 250. დაგიდონატებთ. მაქსიმალური ლიმიტი დავაწესოთ ბიჭებო თუ მაგ შეიძლება არ დავაწესოთ. ული 100 შემოიყვანს 25,000 ურიცხავ მე ატვიჩაი. არ ვიცი ლუკა რა ხდება. ამაზეც უარი თუ გითხრა, რა ვიცი, ძმა, არ გვდომებია შენ. სად გავიდე ეხა ამ შუაღამეს? გითხრა. სად გავიდე ეხა ფერში შველო. მომეწონა რა, რაც უფრო კარგ შემოიტანენ. 10 კაცი არის 2500 ლარი. თუთი ყუში ითვლება ბექა? თუთი ყუში არ ითვლება. თუთი ყუში არ გველი ითვლება თქო უთხრა. სად არა ხარ დათოსთან ბიჭო? აბა, ერთი ვაგონი ხალხი ვართ ხოლმე. რავია, დედაჩემ შემოვიყვან ერთადერთი. დედაჩემიო მარტო? მეც ვერავის ვერ შემოვიყვან, არა ფიზიკურად არავინ არ არის ახლოში აქ შენი ნებაა საერთოდ. თქო. დაიწყო 10 წუთი წავიდა. შემოსულ. აი შემოიყვანა, შემოიყვანა. ვაიმე, ვაიმე. არავინ არაა ასე მეზობლები და იგი ახლოში აქვე ახლა თორე. ძალიან დიდი მადლობა, ჯიგრები ხართ, გაიხარეთ. მოდი დედას შეწუხებისთვის რაღაცა ჩაურიცხოთ. 3000. 3000? კი. დავაი, მაწყობს. დედას შეწუხებისთვის. აჰა. და გულები. ლიმიტია? კაი 2000 ნახე აბა. ანუ 2500. ძალიან საყვარელი ქალბატონი შევაწუხეთ. ნამდვილად. რა რა. როგორ მიყვარს ეს პროცესი რა, გენა? შეიძლება მეტი. მომეწონა რა, რაც უფრო კარგ შემოიტანენ საქართველოში და რაც უფრო წონი იქნება რა, რაც ცუდს გააკეთებენ, აი კეთოს ყველაფერი ამას სული. აი, კაცო. არ ღადაო. ძალიან დიდი მადლობა ჩემ. ზაღე, ზაღე. ძალიან დიდი მადლობა, არ ვიცი რა ვთქვა. ეს სიახლოს არხი გამოვიწეროთ და წარმატებები უსურვოთ. ჩვენ მეტის ჩარიცხვა გვინდოდა ტინახე, მაგრამ არ გაუშვა. ლიმიტი გაქვს იცოდე დაიმახსოვრე, კიდევ შემოვლენ. 2500-ზე მეტი გვინდოდა, მაგრამ დაგვაბრკოლა საიტმა. გაზარდეთ ლიმიტი ჩარიცხვის. გაიხარე, მადლობა და თქვენც ასევე წარმატებები და რა ვიცი. თქვენ იცით აბა პირველი მილიონი უნდა დადოთ თქვენ. წარმატებები ამ კაცს. ბიჭო. კიდე ლუკას 5 ლარი დონაციაში. ოპა, შენ გენაცვალე, კიდე 45 ლარი. 905 ლარი დონაციაში, ბიჭო. რაც უყურებ, ბევრი უდონატებს რა და რაღაცნაირად უნდა მოვახდინოთ ეფექტი. 905 ლარი, ბიჭო, დონაციაში. 905 ლარი უკვე აქვს. ლენიქსას ავუგროვეთ ზუსტად ერთ საათში. ვინ არის ლენიქსა და რისთვის უგროვებთ? საინტერესოა, გავიგოთ. ბოლო ხელს თამაშობს სხვათა შორის. მინიმუმ 10. ჩემი ძმა. მადლობა გადაგვიხადა 5 ლარი. კარგია, კარგია ძალიან. ლენიქსა არის ჩემი მაყურებელი. და რისთვის უგროვებთ? Counter სტრიმავდა. კომპიუტერი ქონდა ოდესღაც. მაგრამ გაუჭირდა რაღაცა მომენტში და გაყიდვა მოუწია. ვსო, გენაცვალე. კომპიუტერის და დღეს ავუგროვეთ ეხა ერთ საათში ფული. არ ეყოფა რა 1000 ლარი. არ ეყოფა. ბარემ კაი კომპიუტერი უყიდე. მონიტორი და რაღაცები არ უნდა. ხო, ბარემ კაი კომპიუტერი არ 1000 ლარი დავუგროვეთ. 2000. დავაი. რამოდენიმემ დაწერა ძმა 1000 ლარი და რა პისის ააწყობს და აი, რაღაც. აი, რა პისის ააწყობს? არა გვაქვს მაგის საშუალება და რა ვქნათ. 2000 ჩაწერე. ეს უნდა იყოს წესით მე მგონი. მიხედავს, 1000 ლარი არის მაგარი ფული საწყისად ძმა. ეს უნდა ეყოს კაცო, ეყოს წესიერ კომპიუტერს მე მგონი. გავაგზავნო ბიჭებო 2000 ლარი? გავგზავნოთ. აჰა, ლენიქსას შემოვევლე მაშინ რა. კიდე გამისკდა უკაცრავად. ბიჭებო, ჩემგან მსგავსი რაღაცები ხო იცით? Limit reached. 2000-ზე უარი მოვიდა. 1500-ზე აბა. წესით უნდა იყოს კომენტარს შეესაბამება თანხა. ოპა! 1500 ლარი დონაციაში Hungry Man-ისგან! ხო არ ღადაო ბიჭო! საღოლ Hungry Man-ს, აბა რა! 1500 ლარი დონაციაში Hungry Man-ისგან! აბა რა, come on. და ამას ლენიქსა წვეთში ვერასდროს ვერ დაივიწყებს ამ სტრიმს. მოკითხვა ლენიქსას. გენაცვალეთ ბიჭო ყველას. ჩვენ არ ვიცნობთ ლენიქსას, მაგრამ ყველა იმსახურებს კაი კომპიუტერს. კი ბატონო. ტუალეტში მოუნდა მაგრად, ეხა შეგვატყე სახე. მე მგონი თანხის გამოსატანად მე ლენიქსას უნდა ეკავს ეხა. მე მგონი მიდის რომ იყიდოს უკვე კომპიუტერი. ლენიქს, დაგვისკრინე შენი კომპიუტერი. წავიდა რა კაცი. კომენტარებს იმას ვიზამთ. რა ხდება ღმერთო, აგერ ლენიქსა წერს. აა, ხო, აგერ არის ლენიქს. გეუბნებით, ესეთი სასწაულები ხდება ჩემ სტრიმებზე. და Hungry Man-ს მადლობა უღრმესი. ჯიგარი ხარ. აი პიზდეცია ძმა. მეც ვერ ვადონატებთ ფიზიკურად. ერთს გეტყვით, სტრიმერებო ლიმიტები აქვს დაბალი ქისას. ან ქისა უნდა შეცვალოთ ისევ სამწუხაროდ სხვა ქვეყნის პროექტებით, ან ქისამ უნდა ქისამ უნდა აწიოს ლიმიტები. კაი კაცია რომ სხვას უგროვებს სხვათა შორის. თითო გული დაწერეთ ეხა ჩათში. ყველამ აბსოლუტურად. ზღაპრული სტრიმია მართლა. ზღაპრის ბოლო ყოველთვის კეთილი არის. თორნიკეს ავით. 1500 ლარი Hungry Man-ისგან. ეს უნდა იყოს წესიერ კომპიუტერს, მე მგონიო, წესიერს კი არა, კარგს იყიდის, ძმა. აი რა ხდება? აი, შემდეგი, აბა ჩამოსკოლე. როგორ ხარისხიანი კი აქვს რა გინდა. შემდეგი სტრიმერი რეალურად არ არსებობს. არ არსებობს არც არხი. ეს ყველაფერი შეიქმნა იმისთვის, რომ თორნიკე გამოგვეყვანა მდგომარეობიდან და ერთი ლამაზი ფრენკი გვეჩუქებინა მისთვის. შედეგს შეგიძლიათ დააკვირდეთ. აი და ესენი რეებს აგზავნია რა. სახატავი ინვენტარისთვის. აუ ჩვენ დაგვხატოს ამან. დავაი, მიდი. დაგვხატე ჩვენ. შეგაფასებთ ხუთბალიანი სისტემით, რამდენ ბალსაც დაგიწერთ, იმდენი $100 შენ. წერტილი? ძახილის ნიშანი. თორნიკე. რა თუნდა თორნიკე. იყო შენი ის რა. თორნიკე ჭყონია. ისეთია რა. დაგვხატე ჩვენ შეგაფასებთ ხუთბალიანი სისტემით რამდენი დღეშია? აა, Hungry Man-მა რაღაცა ხუში გამოუშვა. რა კაცია? თორნიკე ის არ არის მესამე როა მაგათა? მესამე ვარ, ხო? და ტელევიზორს არ უყურებ ხო? მოდი 100 ჩაურიცხოთ, იქ 700 გამომწერი კი ყავს. წერა თორნიკეზე რო ვიძახდი Hungry Man-ში მოიცა, თოკო, მოიცა. ე დღემდე ცეკვაზე რო გევლო შენ. ობა დონდუას და. ე გაჯობებდა. დონდუასთან ცეკვაზე რო გევლა. ვინ არის? ვინ არის? დოლარების დადონატებას. დადონატებას. ერთ წამ მიწერე რა. კაი, ჩვენთან დადიოდა ალბათ რა. ხატავ თუ არა თქო ნიკოლოზ ვასაძე და წე. ბიჭო, რა პონტია? მე რატომ? მე მინდოდა. მე რო ცუდად მომიხსენია თვითონ აღარ უნდა გაიგე? რაც იმ ნახატზე არ იყო რა. მინდა მოს. აი, შევსულ. ეს თორნიკე ეჭყოლე. ნიკოლოზ ვასაძე და თორნიკე ეჭყოლე. აი რა ხჭი შენ, ნუ გათიხ. დადონატებული შეკვეთებით მე რავი არ ვხატავ და. რა როჟაა ბიჭო? ერთი რამე გადავარტყათ, გავაჩუმოთ რა. მე მგონი არაფერს არ ხატავ თქო მიწე. 10 დოლარიანი დონატებით დახატვა, რავი ეხა მისთვის ვიღაცა დაგხატავთ, მაგრამ რავი. მე მიმაწერინეთ ერთი სიტყვა, მითხარია. ერთ ვიდეოში მაინც. მე მგონი ტყუილად, მე მგონი მალინა ვჭყინტეთ და გამოტყავდა რა. არა, ეს არის რეპს აგზავნია რა. აჰა და დაგვხატე და ეს დაამატეს რაღაცა 100 დოლარი. ემას რა ჭის ვერ გავიგე, ანუ პანიკებში რატოა მართლა ვერ ხვდები. ძალიან სხვაგან ხართ მეგობრებო, ანუ რა ძალიან სხვაგან ხართ ხო იცი? მეფეები გგონიათ. კაცი ერთ ნახატს 1000 დოლარად ხიდის. ბიჭო, ვეღარ დავებით შეჩემა. თქვენ თუ ეგრე მიდგებით, რომ აი 100 დოლარს ჩაგირიცხავ და დამხატე. ტელეფონი მაქვს, ეხლავე გადმოგირიცხავთ. კაი, მომე მე ვეტყვი ხა რა. მითხარი ჰა. რამდენს უდონატე? 300 დოლარს. არა! უკვე დავადონატე. რას? რა ქენი? თქვენ თუ ეგრე უდგებით, ანუ ამ ჩემ საქმეს, მაშინ მეც ეგრე მიუდგები. დავადონატეთ და არ მოვიდა თქო ბიჭო. დიდი დონაცია გამაზე. ეხა გავაკეთებ. რავი, ეხლა ვერ ვასწრებ თან კომენტარების ყურებას. მოდი ჰა. მე მგონი ტყუილი. აჰა, ვასმენინო თორნიკეს. ავადმყოფები არიან ესენი და ჭყონია შე არ შემდგარო მოცეკვავე რამდენს ბედავ ბიჭო. გაიგე? შე არ შემდგარო მოცეკვავეო. გადი იქ გადაუღე. რა ქველმოქმედებაზე გესაუბრე და რაც ერთ დოლარზე მელაპარაკები. წაიკითხა წინა? კი. და გადმოგირიცხავთ ეხლა უკანო თქვა. YouTube-ზე რაღაცეების ერთ დოლარიანების დადონატებას დალი კოგა მომიკითხო. რაო? დალი კოკა უსაყვარლესი ქალბატონი. რაო? ვერ გაიგე. დალი კოკაზე თქო? უსაყვარლესი ქალბატონი მომიკითხოთო ჯობიაო და ვინ არის? რატო წე? ჩემი სახელი. იმიტომ შენ მიწერ ჩემ. ეხ დალი კოკა საიდან იცი არ გამაგიჟო არ მიწერო რა. ამაზე მეც არ იმსახურებ. კაი ბიჭო, რატო ეუზდელებით ამ ბიჭს? რა პონტია? შენ რო სიტყვაზე ხატავდე და 10,000-ად ყიდდე ნახატებზე, აჰა და დამხატე. რამდენი ლარი გინდა? არ უნდა, არ ფუშავ ფულზე. რო დამხატო. ბიჭო, არ მუშაობს. ეს დედა კაი, არა ბიჭო, ტეხავს გუგა რა. არ ეს დედა ძაღლი? რა თან ჩემი სახელით წერთ, კაი, ეს დედა ძაღლია. ქალიშვილები ხართ? ჩემი სახელით რატო წერ? აა აღარ ვწერ შენი სახელი. არ მინდა, ხო? ჩემი წერ, გუგა ჭყონია მე. მიაწერე, კაი. მივაწერე, გუგა ჭყონია, აჰა, მოდი. ესენი ვინ არიან, თო რა გვაგინოს მაგ კაცმა, ძალიან ხალხურად წერ. აა ეს რო ამართლებს იმას მე მაგას ბიჭო, იმიტომ რომ იცნობს კაცს. რას ვიცნობ, პირველად ხედავ, მაგრამ გაუგზავნე, ჰა, ჩემი სახელი. არ გაუგზავნე, უზრდელობაა. გააგრძელო რა, კაბულ რას დამზევ შე კიდე გადაუღე იმათ რა. წავიდა ბიჭო. შენ წადი შემოირიგე მე ტექსტს დაგახვედრებ. მე მგონი აქ ერთი ამბავი აიწევა. თოკო. წამო სხვას ვაგრძელებ. არ მინდა კაცო. ბიჭო, ამოვჭრით და გავაგრძელოთ. არ მინდა ბიჭო, რა არის ეს რა მოქცევაა? ბიჭო, ვიზე ამბობ კონკრეტულად? ორივე შენზე და მე რა ვქენი? თორნიკე ჭყონიათ მიწერე. ვიხუმრე, რა ვიცოდი შენ? არ იღებს ეგ ხუმრობა და მხატვარია პროფესიონალია და ტიპის რაღაც მათხოვრულა ეს დედა ძაღლი რაზე დამხატავ და რაღაცა ეგ მე ხო არ მithქვამს. ვინც არ უნდა თქვა, მე არ მინდა მაგ ვიდეოში მონაწილეობა რა. ამოვჭრათ. მაგრამ შენ წერდი სხვათა შორის რა 200 დოლარად ნიკოლოზ ვასაძე გქონდა ბოლოს მითითებული. ხო იმიტომ რომ შენ მიწერე თორე მე რა ვაფშე არ ვაპირებდი სახელი მაგარი ბიჭია, მაგრამ მაგარ პატივს. ყველაზე ეგრე წე, საშინელება. არ ჩავსვამ. დავჯდები. აი. გააგრძელეთ. შო. განწყობა უნდა რა, ეხლა განწყობა თუ არ გაქვს, ნახატსაც მერე ეტყობა რა 12 წელს. აა, ესე წავედი. ცოტა, აჰა. თოკო, თოკო, თორნიკე. გეღადავებით, გეღადავებით, შეჩემა, მოდი. რა. დადგმულია შეჩემა ყველაფერი, მოდი. ფრენკია შეჩემა. თორნიკეს მოდი, გეღადავებით. დაგხატა აგერ. შენთვის აი ესეთი ნახატი გვაქვს. რა ო, ვინერვიულე. მართლა ბიჭო? ბიჭებმა გაგიჩალიშეს რა, მე არ ქვე შუაში არა ვარ, მხატვარი არა ვარ რა. აი, ჩუ აი, ჩუ. შეღწავან და დავთურე. გაიცნობთ ესე როგორ ვიცი. სიტყვა არ მქონდა დაგეგმილი, მაგრამ დაახლოებით ეგეთი ამბავი მოხდა რა. მივხვდი რაღაც არ ხარ. ვერაფერს ვერ მივხვდი. ძალიან ცუდად უსვამ. ვერაფერს ვერ მივხვდი. მე ხა გავაბედნიეროთ ხალხს. 1 K V ბაქს გათამაშება. შეუსი ამ კაცს თანხა რა. 23 ლარამდე? ძალიან ძლიერი მოუსია. სახით ძვალი გამოაჩინე და დავფიქრდებით შევსებაზე ხო უთხარი. 12 მგონიას მიუწერ თუ კი ბატონო, მე ყვილად ვაიდობთ მე მგონი. Whoa! Here we go. რა ბიჭო? თანხის ძვალს თუ გამოაჩენ, შეგივსებთ დონაციის იმას. არ მგონია ნაღდი ჰანგრიმენი იყოს ბიჭო. გამოაჩინე სახის ძვალი ჯიმა. ვინც ხარ, რაც ხარ, ძალიან დიდი მადლობა, მაგრა გამახარე. გაიხარე რა. ხო არ ხატაო ბიჭო, ღმერთს ვპიცავარ, მართლა ნაღდი ჰანგრიმენია. ეხა მე გავაკეთო face reveal? აა, face reveal-ისთვისა. აა და შენ კიდე სახის ძვალს 20 ლარად გინდა რომ კაც ესლას უწერია face reveal და სახის ძვალიო. So, მეტი რა გითხრათ? იმედია არ მატყუებთ და მართლა ნაღდია. გამოაჩინა ადამიანმა სახე, ამიტომ ჩავრიცხოთ. დამსახურებული 300 ლარი. ბიჭო, არ ვიცი ხალხი იძახის ჰანგრიმენი გიყურებსო. დედასო ვპიცავარ ბიჭო, ჩემი კაი. არ საყვარელი კაცი. 300 ლარი დამირტყეს ბიჭო, ორი წამი დაკირეკო, ჩემი კაი. ორი წამი ბიჭო, დედას ვპიცავარ. გამზადე 2500. გამარჯობა YouTube, გამარჯობა. არასდროს არ ვანახებდი ჩემს სახეს. მივხვდა რომ YouTube-ზე იქნება ეხა ანუ ჩემი. ეტყებოდა ძმაკაცებთან რა, მეგობრებთან რომ ანუ როგორ უნდა მიხვდნენ რომ ირაკლი ბიჭო რაღაც Fortnite სტრიმავს და რაღაცა რა და მერე მივხვდი რომ ეგეთი რაღაცეები ძმებო უნდა დაიკიდოთ. აა, აბულინგებდნენ მეგობრები, გაიგე? ჩემი ძმაკაცები მეუბნებოდნენ Fortnite-ს როგორ სტრიმავო და რაღაცეები. არ მოусმინო არავის თქო და მიაწექი ბოლომდე. აჰა, 2000 ლარი. ვაიმე დამაგე. რა მოხდა არ ვიცი. Hungry Man იცი? ნე Hungry Man შემოვიდა დედას ვპიცავარ დედა! 2000 ლარი დამირტყეს დედა! დედას ვპიცავარ! პიცავარ დედა რა საყვარელი. დედა! ვაიმე და აუ ჩემი კაი დედა! ბიჭო ცუდად არ გახდეს ბავშვი. დედას ვპიცავარ ცოტა დედა. რა საყვარელი კაცია. უღრმესი მადლობა, არ იცით ეს რას ნიშნავს, დედას ვპიცავარ, აუ ჩემი კარგი დედა რა ხდება ბიჭო? დაუწერე რომ ნამდვილები ვართ. დაგველოდე ვიდეოში. დაგველოდე ვიდეოში, Hungry Man, უღრმესი მადლობა. ძალიან საყვარელი ბავშვია, აი ძალიან და გამოვიწეროთ ეს არხი აუცილებლად და გავახაროთ. უღრმესი მადლობა, ძალიან ძალიან დიდი მადლობა არ ვიცი რა ვთქვა მართლა, რავი მეტყობა ალბათ. აი იყო, იცი, ძალიან მისიამოვნე. ეს არის შეგახსენებთ გაორმაგებული ბიუჯეტი 10000 ლარით ვადონატებთ, რომელიც გამოგვიყო ბეთლავმა იმის და გამო, რომ ავედით 30000 ლაიქზე, ლომ ლაიქზე, რომელიც წინა ვიდეოში ვთქვით, გახსოვთ ხო? გახსოვთ. ჰანგრიმენ, რავი, რამეს ხო არ დამიწერდი რა, აუცილებლად. რამეს ხო არ დამივიდა. რომ დავაჯერო ხალხს რომ ჰანგრიმენი მიყურებდა, თორე მერე არ ჯერა ბიჭო. ამ ეტაპზე თავს შევიკავებ. აბა დავსკრინავ ძმა. ჰანგრიმენი მიყურებს ბიჭო რა. Hello. How are you? I'm fine. How are you? ძალიან საყვარელი ხარ და დამირეკე რა. ამას ეუბნება. ესე გონა ჰანგრიმენი. ამას მაგრა კიდია ეხა ჰანგრი. ჩვენ სტრატეგია გვაქვს ესეთი მარცხნივ ვინც არის ყოველთვის იმას ვუდონატებთ. ყოველთვის. მოდი ჯერ პატარა გავუგზავნე რაღაც. მოდი აი ეს თორნიკეს უყვარს რა, თუ გინდა კიდე გეთამაშები. ვითამაშოთო ის ნახე როგორ იმაშება. ჰანგრიმენის რა მომწონს, იცი? რა? ხალხისთვის აქვს იმენა ჰანგრიმენს როგორი კონტენტი იცი შექმნილი? აბა, მისმენ. რო ძიძახი ბიჭო. დარწმუნებული ხარ თუ ეგრევე ფენიქსი გინდათ მე თანახმა ვარ. შეფრინდეს? აუად არ გახდეს მართლა. აუ რა ჯიგრები არიან ჩემ. სად არის ფენიქსი? ჰანგრიმენი მიყურე. გავუგზავნე ფენიქსს. თვალები დახუჭული აქვს მე ადამიანს. ხო ვიცი, მადლობა ძმაო, ძალიან ძალიან დიდი გულში ხართ იმედად ძალიან დიდი რესპექტი. ახლა გული იმეწა მიმაჩნევ. აუ დამალე, კაი. ცუდად არის კაცი. ვაიმე ცუდად ვარ ბიჭო, რა გააკეთეს ჩემი? რა ვერ ყვირის ხო იცი სადღაც ზავიძენიაში. ზავიძენიაში. არ შეიძლება ყვირილი. 26111. ხო გითხარით ცუდად არ გახდის ადამიანი? ცუდად არის, აი უკან წყალი აქვს და ძალიან. ვაიმე რა მაგარია. აი ეს გაუგზავნე რა, finger heart-ი რა, ჩემი საყვარელი სიმბოლი. იმენა ბიჭი ატირეთ რა. მართლა მართლა ვტირებ ჩემი. ვაიმე, მე ხუთებით კი ახვედი 50 კოინზე. კაი, ძალიან გთხოვს, აქ არ გინდათ რა. ვაი, ვაი, შე რა გითხარი. მადლობა უღრმესი. ჰანგრიმენი კიდე შემოვიდა ხო არ ღადაო. ნიკა გააგზავნეს ბაჭიას და ბაჭიის ფონზე გამოიწერეთ ჩვენი არხი 500,000-ზე ძალიან გვინდა რომ რაც შეიძლება მალე ავიდეთ რა. ცუდად იქნება ესე. მაგაშია საქმე. ვაიმე. ძალიან დიდი მადლობა. აჰა, 20,000-იანი გაუგზავნო? კი. ძალიან დიდი მადლობა. აჰა, ამაზე რა 20 ჯერ მეტიანზე. ო, რა კაი სისტემაა. რას აკეთებთ ბიჭო, რას იძახი? რას აკეთებთ? ძალიან დიდი მადლობა. კლავ ჭიჭში მოვიგე ორ საქართველოს ჩემპიონატი, ვაიმე დამებაენა. ხო და ეხლა 30-ში მივიდივარ ევროპაზე. ნახოთ რა იქნება. და ევროპის ჩემპიონატზე მიდის საქართველოს სახელით კლავ ჭიტზე. მართლა? ფენიქსი გეხვეწები. წარმატებებს გისურვებთ იმ ყველა საქმეში, რასაც აკეთებთ და კიდე თუ რამე წინ ჩემპიონო. ეს რო თქვა და ამაზე უნდა მიაყოლო ეგრევე. იცის ტექნიკა. მადლობა, მადლობა ძალიან დიდი მადლობა. აი ეს არ ჯობია ხა ახლის ძებნას. ბიჭო, რას აკეთებთ? არ გავგიჟდე. წარმატებები ჩემპიონს კვლავ წუთში. ვასახელე, ძალიან დიდი თხოვნაა და ეს ფენიქსები მონაგონი იქნება. ძალიან ჯიგრები ხართ ბიჭებო. ვაიმე, ღმერთო. მიყვარს ძალიან ადამიანი, რომელიც შრომობს, აღწევს წარმატებას და კიდევ უნდა მიაღწიოს, ამიტომ ავიღე ჩემ თავზე მაპატიეთ ბიჭებო და არა, პრობლემა. მეტი ჩემპიონი საქართველოს, კი ბატონო. ჩვენ ფენიქსებს არ დავიშურებთ ამ მიზნისთვის. არ უნდა დავიშურებთ. ნამდვილადაც რომ. ჰანგრი მენი შემოვიდა! ჰანგრი მენ! თო რაც არის დაუდონატო, რაც დაგვრჩა. ჰანგრი მენ! გაუმარჯოს ძმა! თქვენ გენაცვალეთ. აჰა ძმა. თქვენ აბარა აქ უნდა გათავდეს ქულები? აი მაგაშია საქმე. გენაცვალეთ ნამდვილია. ნიკა სანამ გააკოტრებს ჩვენს ბალანსს და გაანულებს, რომელიც გადმოგვცა ბეთლავიმა 10,000 ლარი. ჰანგრი მენ! 50,000 ლაიქზე თუ ავალთ, ჩვენი ბიუჯეტი გაორმაგდება და უკვე 20,000 ლარით შევუტევთ. ღადაო? YouTube-საც, TikTok-საც და სხვადასხვა პლატფორმებზე. პასუხს აღებ შენ სიტყვებზე? ვაგებ, ვიგებ. კი ბატონო, დაუჯეროთ ნიკოს. არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, ავიდეთ 500,000-ზე და გპირდებით უფრო და უფრო დიდი კრეატივების ზეიმს. ქართული მისტერ ბისტია, შეხედეთ. კი უგავარ ისე ცოტა არ გამოვკლებ. დაადე, პლაგინი დაადე. ე კაბულა. ნახე როგორ გავს, შეხედეთ. ჩემს ძმებს, ჩემს ჭყონიებს, ორ მაგარ ჭყონიას მინდა დიდი მადლობა უთხრა რომ იყვნენ ამ ვიდეოს მონაწილეები, ჩვენ დაგემშვიდობებით ხვალამდე.